ერთი ეკონომიკის ფაკულტეტზე სწავლობს, მეორე სოციოლოგიაზე, მესამე ბიზნეს ადმინისტრირებაზე და ასე რვა განსხვავებული პროფესიის გოგო ფოლკლორის სიყვარულმა გააერთიანა. Უკრავენ 15-მდე სხვადასხვა ინსტრუმენტზე. ზოგიერთი მათგანი უკვე პედაგოგიურ საქმიანობასაც ეწევა და უმცროს თაობას აყვარებს ფოლკლორს. ჩვენი ასამბლე ჩამოყალიბდა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2007 წელს. Და მასში თავის დროზე გაერთიანებული იყო 13 სტუდენტი გოგონა. დღესდღეობით 8-ნი დავჩნით, უკვე 3 წელი ამ შემადგენლობით მუშაობთ. Потому что мне втули, что это уже оптимальная შემადგენლობა, რომელთაც შეგვიძლია აი ეს ყველაფერი ჩანაფიქრი, რაც კი ჩვენ გვაქვს, განვახორციელოთ. Гордელას რეპერტუარში 50-მდე სიმღერაა. მუსიკალურ ნაწარმოებს ერთი ნიშნით ირჩევენ, უნდა იყოს ქართული სულით ნასაზრდოები და გემოვნებიანი. ახალი სიმღერის შერჩევაში შემოქმედებითად ანსამბლის ყველა წევრია ჩართული. ყველას შეუძლია თავის ნიუანსი შემოიტანოს, თავისი აზრი შემოიტანოს და რაც ყველაზე მთავარია, მისაღებს მივიღებთ, რომელიც მივიღებელია, არ მიიღებთ. ასაბს სოლო კონცერტი სულ ცოტა ხნის უკან ჰქონდა, რომელიც გამორჩეულ მოვლენას მიეძღვნა. ჩვენი კონცერტი მიეძღვნა ჩვენში გადაღებული დოკუმენტური ფილმის პრემიერას. ფილმი გადაიღო რამაზ ბლუაშვილმა და მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო ფილმი გამოვიდა. როგორც გორდელას წევრები ამბობენ, დასაწყისში სირთულეების მიუხედავად ფოლკლორის სასარგებლოდ გაკეთებულმა არჩევანმა გაამართლა და ახლა სიმღერა მათი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ყველა მგობრებმა გავიარეთ ეს ეტაპი, როცა სირცხვილი იყო ფოლკლორზე საერთოდ ეს თემა, იმიტომ რომ ფანურთ რო დაგინახავდნენ, შტენა იყო, ყვირილი იყო, არ გცხენია, მაგრამ ეს ყველაფერი გადავლახეთ და მივახწეთ იმას, რომ დღეს გორდელას ბაძავენ. Студенти вар бизнесის განხრით, თუმცა იმდენად ძვირფასი და იმდენად საყვარელია ეს საქმიანობა, რომ უბრალოდ ამის გარეშე ვეღარ ვიცხოვრებ. იმენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ну, პირადად ჩემთვის და თავისუფლად გოგოებისთვისაც, რომ უკვე სხვა ჩვენი პრობლემები აღარ გვახსოვს, იცი, რაღაც აქ ვართ, აქ შიდა სამზარეულოსავით, აი ჩვენი ოჯახია და შიდა რაც არის, ყველაფერს ერთად წვიტავთ, ერთად ვაკეთებთ და რაღაცა ერთობით მოვდივართ დღემდე, რასაც ჩვენი სახე, ჩვენი გორდელა ქვია. სამომავლოდ გორდელა რაიონებში გასვლით კონცერტებს გეგმავს. ასევე იგეგმება მათი სოლო კონცერტი თბილისის საკონცერტო დარბაზში. Сестра дура,